გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარჯდობთ. ასადის რეჟიმის მხარდაჭერის გამო მორიგი ზეწოლა რუსეთსა და ჩინეთზე. პარიზში სირიის მეგობრების კონფერენციაზე ჰილარი კლინტონმა კიდევ ერთხელ დაგმო ორივე ქვეყნის ქმედება სირიასთან მიმართებაში და მოკავშირეებს მოუწოდა აიძულონ ოფიციალური მოსკოვი და პეკინის შეწყვიტონ სირიის ხელისუფლებასთან თანამშრომლობა. პარიზში შეკრებილი 100-მდე ქვეყნის დელეგატები თანხმდებიან, რომ სირიაში ასადის რეჟიმი და ძალადობა რაც შეიძლება მალე უნდა შეწყდეს. შეხვედრისას სირიის ოპოზიციისა და დასავლეთის არაბული ქვეყნების წარმომადგენლებიც იყვნენ ფორუმში. მონაწილეობაზე რუსეთმა და ჩინეთმა კი უარი თქვეს. Real and immediate consequences. უწრფელად გეტყვით, არ მჯერა რომ რუსეთი და ჩინეთი ასადის რეჟიმის თანადგომისთვის ისჯებიან. ერთადერთი გამოსავალი კი ის არის, რომ თითოეულმა აქ წარმოდგენილმა ქვეყანამ პირდაპირ და მყისიერად განუცხადოს რუსეთსა და ჩინეთს, რომ ძვირად დაუჯდებათ პროგრესის ბლოკირება. ეს უკვე აუტანელია. პირველ რიგში ბოლო უნდა მოიღოს სირიაში სასტიკ ძალადობასა და სისხლის ზღვას. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ კოფი ანანის სამშვიდობო გეგმისა და პრობლემების პოლიტიკური გზით გადაჭრის ერთგულ მიხრჩებით. ბოლოს კი მსურს აღნიშნო, რომ სირიელი ხალხის სურვილს პატივი უნდა ვცეთ, რადგანაც პოლიტიკური გზით ხელისუფლების შეცვლა სწორედ სირიელების თაოსნობით უნდა მოხდეს. ჰილარი კლინტონის კრიტიკას რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო პასუხობს ლავროვის უწყებაში ბაშარ ასადის მხარდაჭერას კატეგორიულად უარყოფენ. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის სერგეი რიაპკოვის განცხადებით, რუსეთის პოზიცია არა პოლიტიკური ფიგურების, არამედ კონფლიქტის დასარეგულირებლად პოლიტიკური პროცესის მხარდაჭერაში მდგომარეობს. მით რომნი საგადასახადო სკანდალში ეხვევა ამერიკულმა გამოცემა ვენითი, ფეარმა ბოლო წლების განმავლობაში რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატის ოჯახის კომერციული საქმიანობის გამოძიების შედეგები გამოაქვეყნა. ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით 90-იანი წლების ბოლოს რომნის მონაწილეობით ოფშორულ ზონებში 130 ფირმა დაარსდა, რომელთა შორის 12-ს კვლავ რომნის მეუღლე აკონტროლებს. ქონების დეკლარაციაში რომნის ოფშორულ ზონაში დარეგისტრირებული ფირმებისგან მიღებული შემოსავლები არ ჩაუწერია. ექსპერტების აზრით სკანდალის გამო რომნი ბარაკ ობამასთან საპრეზიდენტო მარათონში შესაძლოა დამარცხდეს. ლიბიის ყოფილი ლიდერის მუამარ კადაფის შვილის სასამართლო პროცესი მშობლიურ ქვეყანაში უსამართლო იქნება, აცხადებს საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს წარმომადგენელი, რომელიც საიფ კადაფის დაცვის მხარეს წარმოადგენს. მელინდა ტეილორმა ლიბიაში 26 დღიანი პატიმრობის შემდეგ ჰააგაში ბრიფინგი გამართა. მისი თქმით, ციხე, სადაც იგი სამ კოლეგასთან ერთად ყავდა, გამოკეტილი ტანკების ალყაში იყო და ოჯახის წევრებთან სასაუბრო დღეში მხოლოდ 5 წუთი ჰქონდათ. ტეილორი კადაფის შვილთან შეხვედრის შემდეგ დააპატიმრეს საიფ კადაფს გასულ წელს ლიბიაში აჯანყების დროს საომარ მოქმედებებში ედება, მონაწილეობაში ედება ბრალი.